მიყვარს სმადა მიყვარს ჭამა თენდება თუ ამადება შემწვარი და მოხარაკული სიზმარში ცამელანდება ბრავო ბრავო ბავშვებო აი ამ დღეში ვარ რატო იმიტომ რომ დღეს იქნიქზე ნახეთ რა მიდია მისლი რაღაცა შემოდგომა მოვიდა კარგად ყველაფერი უხდება ამას და რასაც გურონა პიკნიკზე ნინო ჩხეიძესთან და ნინო ჩხეიძის უზარმაზარ ოჯახთან ერთად დარდიმანთან ერთად მოგესალმებით და გამარჯობა და ამიტომ ახლა აქ ციწყნარი კუსკუსი არ აქ უნდა იყოს სიგიჟე როგორც დარდიმანშია და როგორც ნინოს უყვარს არა კი ნამდვილად ეს ძლია ახლა ეგეთი რაღაცა აქეთ როგორ მოიხედებით ცოტა ამაზე ხო ზეთმეტია საუბარი რა სპონსორები როგორი გემრიელობები რას ვამზადებ კიდევ უფრო ხასიათზე მოხედეთ ჰამბურგერის პურები გვაქვს ბეიქ ჰაუსის და ჰამბურგერის პურები რომ გავაკეთოთ აი აქ მოყვნ ზათა მაქვს შეხედეთ ქათმის ვილე რომელიც გატარებულია შიგნით არის უგემრიელი სიყვარული და ცოტა ჯოსუნელები და ეს ყველაფერი შევწვა უცბად და მე ჰამბურგერებში ჩავდოთ როგორია არა ჩობდეს ეს ნიკოზი არის ნიკოს ჩვენ მომამზადეთ აი აქ კულას ესე იგი მწვანე ლობიო რომელიც ძალიან ღევრიელია აი ეს მზად იყიდება? მზად იყიდება აგერ არის და კულა ძალიან საჩუქარი აქვს შენთვის სხვათა შორის და ანუ ეს არის ჩემთვის ვისაც არცალია მოხარშული გამზადებული აი ამას პირდაპირ ყველს ნიკოსთან და მწვანელთან ერთად ესე იგი აურეთ სასწაული აუცილებლად ხომ უნდა გააკეთო და მე აქვე ვიტყვით ადამიანს გარდა იმისა რომ ჩვენი დაგიმანდელია ასევე არის ჩემი პარტნიორი გოგა ტივის ერთ-ერთი წარმომადგენელი ხო და დღეიდან ჩვენი ასე გადაცემა პიკნიკი გარდა იბერიისა საქალა რაღაც კონდა ინტერნეტ ტელევიზია გოგა ტივის ეთერში და ძალიან მიხარი მე ძალიან მიხარი მაშ ასე ეს იგი მუსიკა როგორია ჩვენ ახლა ვიცხებ სამზადის შვანდაშორს მინდა გითხრათ რომ მეც კი ვიყავი არა ერთი წელი ოჯახის წევრი ხო კი შვანდაშორის მინდა მოგვიწია მე და შენ ნამდვილად კი არა მარტო შენ და ყველასთან ერთად და მე ძალიან მიხარი რაღაცა ჩემი ოჯახი არის ესეთ მე ვიცი რა ქცალია ძალიან გადატვირთული ხარ ეგეც ვიცი ნუ იცი თუ გული გულობს ხო იცი ხე ისე მაინც გავაკეთებდი რაღაცას ნიჭი რომ მქონდეს გაქვს შე ყველაფრის ნიჭი გაქვს იმის ნიჭიც გაქვს ხო ქუდების ამბავი თუნდა მომიყვა შენ ლამაზესი ქუდების ამბავი ხეთან მქონდა მოტანილი ბერიაში მე ვიცი ყველაფერი სიგიჟემ და მიყვარს ქუდები მაგრამ მართლა ნასოდეს ვერ ვიხურა ქუდს აი ხო არის რაღაცა ძალიან მეყვარს ხო და მე შეგირჩევ ჩემ ზომებს რამე ქუდი შეიძლება შეურჩიო ისეთი რომ რაღაცა ნაწილები დაფაროს და რაღაცა ნაწილები ქვევით როგორ დაგიქვევით აქ ნაწილები კი მომიფიქრეთ რამე ისეთი და უცილებლად ესე იგი ამოაქარგო ალბათ დანაჩანგალი თებში რაღაცა და სხვა ჩემ ნაიყვი იცი რა ხო შეიძლება დანაჩანგალია რაღაცა ისეთი კიტრი პამიდორის გაწყო აი თუნდაც კიტრი პამიდორი როგორი ექსკლუზიური ქუდი იქნება კიტრი პამიდორი ზამთრის პიკნიკზე დავიდე ნატუკა, ესე იგი ამას გაწურო არ უნდა და? არა, ჩვენ ეს გადაწურული გვაქვს უკვე და აი ნახე როგორ ხდება მე ოპერატორს ვთხოვა იქით კერო დგას რომ აი ახლოს ვაჩვენოთ ეს ნელ-ნელა ჩაზერვის დროს ნიკოზი თავის წენს გამოუშვეს. კი, კი. და არის უგემრიელი. ეს ცხოვრება სიხარულით სავასეა. დარდიმანდი კაცის წესი ასეა. აუცილებლად უნდა დააგემოვნო ეს ჩიპს, რომელიც მე მოამზადე ჩემი სპონსორი ბეგოს ლავაშისთვის. უმალიეცი დიეტრონ და ბეგოს ლავაში ნოლი საფუ არის. გამაგარი. და არის ძალიან კარგი, ძალიან ისეთ რომ ბავშვებს საშიში შეიძლებათ რომ ასე და მიირთვა. და ჩემი სპონსორი ჯოსუნელები და რასაკვირველია, ჩემი სპონსორი ქარბაძეები ცოტა უნდა მოვაყაროთ. წამში კეთდება და სასუსმაოა ფანტასტიკო. ნინო, მოდი ახლა ორი სიტყვით მითხარი დარდიმანდის ამბავი. მე კი ვიცი, მაგრამ კიდევ ერთხელ მოვაყაროთ. კაც მომივარდა. არა უშავ. რამდენი წელი გაქვს ჩვენი დარდიმანდი? დარდიმანდი უკვე არის 5 წლის, ხო? 6. ძალიან მალე გადის დრო, გარბის დრო.
აი დარდიმანდი მართლა მიყვარს როგორც ჩემი შვილი. ჩემი შვილი სასაკეთო შეიძლება ხომ ხანდა. ეს არი ფიქრობ იმის ბრალია რომ გული მაგაცრუებული. უბრალოდ ნუ ხდება ხომ ესე. აი უკვე 6 წლის ყოფილა დარდიმანდი და მართლა შეხვის დღიდან ანუ ყველაფერს ჩართული ვარ აი რა როგორ კეთდება და ძალიან მიყვარს. შენ ერთ-ერთი პირველი ხარ რომელიც ხო ისე შეიძლება გეხსოვდეს რამდენი წლის არის. მე იმას აქში ვარ ჩემონინო მე რამე წელს ავარის აღარ მახსოვს ხო მე არ ვარ ეხა ძალიან პატარა აი ამ საუბარში და დარდიმანდზე საუბარში შეხედეთ ეს თქმის ზათან ეხლა მე გავაკეთეთ პატარა რატო რამე სუნელი არ უნდა ცოტა უნდა ძალიან რასაკვირველია ჯელ შავი პილპილი რომელიც ფლატ შავი კი არა შეხედე ფერადია და ძალიან გემრიელია და აუცილებლად უნდა ცოცხალი კინძი აჰა, კაია. მომიყევი ახლა ორი სიტყვა შენი ქალბატონის შესახებ. როგორ არის გურმანობაში? ოი. პუტკუნა არის, უყვარს ჭამას მაშენდი ადიეტებ თუ როგორ არის საქმე? ჩემი გოგო ძალიან ბევრს ვარჩიშობს. ხო რა. მე მაქვს მიდგომა ესეთი ცოტა ძველმოდური. ანუ როდესაც ვიმატებ ზონაში გადავდივარ შიმშილობაზე ან დიეტაზე. ოღონდ რამის ნინოს ხდები იმდენი ვაიმე რატო ყაში როგორ გახდი და მე ნახე. გამხდარი ხარ კი. შენ ახალ გასუქებ რაღაც. ესე ჩავიწვი ახლა რომ არ მეწყობა თორე. არა, შენ იცი როგორ ჩაიწვი, შესაფერისი რო იყო. ხო და ჩემი ჩემ გოგოს აქვს თანამედროვე მიდგომა წონასთან დაკავშირებით ვარჯიშობს ძალიან ბევრს და გურმანი არ არის ჩემნაირი მეც მიყვარს ცომი და მსგავსი აი ესეთი მალე საჭმელი მალე კეთებადი სხვათა შორის ეს ძალიან ბევრი ცივი სადილები აქ კულას და მართლა ხო მე შენ გაჩოთებ კულას გემრიელობა პროდუქციას მე წენეთ ხშირად ყიდულობ ხოლმე სხვათა შორის ეს ძალიან ნატურალური. ეხლა უყურე, ჩვენ აქვე დავჭერით აი ესეთი ნიკოზი რომელიც შოუ გატარებული ხო და ეს და რომ მიირთვა ეს კაი. აი მე ძალიან გემრიელი იქნება, კი. კარგი, ნინო. ნატო, კარგი ფიქრია რომ გახსნა შენი რესტორანი. რა ვიცი, კი მიფიქრია, მაგრამ ჯერჯერობით ესე იგი ეთნოგრაფიულ მუზეუმში შემი რესტორანი და წერი. მე ერთი ავიღოთ რამე ერთი ფაცხა. ზათ არის? მე მინდა ეთნოგრაფიულს უფრო უღრმეს რატო იმისათვის რომ აი ეს არაჩვეულებრივი ადგილი დაუძლო პიკნიკს და მნიშვნელობა არ აქვს წვიმს თუ თოვლია თუ კარგი ამინდი არის ისეთი ადგილები აქ რომ ნებისმიერ ამ შეშიდი ამოვიდე და პიკნიკი მომაწყო ასე რომ ეთნოგრაფიულში მაგ ჯერჯერობით პატარა ესეთი ჩეჭებული რესტორანი. ხო, ეს ზათ არის. აი მე რა გემრიელი გამოვიდა. რა გამოვიდა ნახეთ, აი შეხედეთ. და სიმღერაზე მომზადებული. აცო ნოტები არის. ხო, აქ ხალხობას ისცენებს. აქ ხო. აბარა, ნახე რა. ეხლა აქ არა გვაქვს კეცში ესე ჩასაკრავი მჭადები, თორე იმასთან ერთად რა ფანტასტიკა. კეცში კეცში გამოვიდა. ა როგორი? ელა მიჩადო. ეხლა ის მზად არის? გამოვიდა. აი ეხლა ეს არის თათმის ფილე. და სხვათა შორის აი ეს პროდუქტი ყველაფერი მომაწოდა ჩემმა პარტნიორმა მადაგონმა სუპერმარკეტმა ქათმის ფილე იქვე ყველი ამ შემთხვევაში აი ეს ყველი გამოვიყენე ჩვენ ბრინზას რო ეძახიან და ჯეოსუნელები არავით არის ცხიმი ყველს აქვს თავისი ცხიმი აი თქვენ და არა მაქვს სულგონით რო გავაკეთო გავაკეთე შეიძლება სულგონი ცოტა თიჩა მოიწელება და კიდე უფრო გემრიელი იქნება და მინდა გითხრა რომ ეს არის დაბალკალორიული დიეტური რატო იმიტომ რომ ჩვენ ახლა ამას პირდაპირ შევწო აი გრიუსა. ანუ ცხიმი არ ექნება. ცხიმი არ ექნება. რა გჭირდება ამისათვის? მარჯვე ხელები მეგობრებო. ანუ აქ არის მარტო ფილე, გატარებული და ყველი. მეტი არა. მეტი არ ვიდა სუნელები. რასუნელი? ჯეოსუნელები მე გავუკეთე რასაკვირველია, ცოტა პროფილი. ეს არის წყალი. აა, რომ ხელებზე რომ დაიხტიახ. ეხლა ვიწყებ ამას. ხედავ რაღაცეები გამეკეთე. როგორ არ გაგეგება? რას ლაპარაკობ? სანამ ესე იგი შენ აი ეს დავისვალოთ ხელები. სანამ მე აი ამ გემრიელობას უცებ დავაგუნდავებ, მანამდე შენ მომიყვე შენი ისტორია ფობიების შესახებ. ზაღლის ფობია. ხო, მარტო ზაღლის, წყლის. ხო და აი მეგობრები, შეხედეთ ახლა, მოვიგეთ ყველაფერს ნინო ჭედის შესახე. დავიწყოთ მოდი ზაღლი. საოცარი, ულამაზესი. ზაღლი ერთადერთ ვიწყვი რომ მე ვიცოდი რომ ნინოს პატარა ჯიშის ერთი ბეწვი ზაღლი ხარ სახში. ცოტა ხნის მერე მივედი და ზაღლია დაახლოებით ამაგიდის და არა, რას ერთი, მაგრამ ნუ ხო. პატარა მონადირეს ხელა არის. ხო, პატარა მონადირე, სპანიელის ხელა არის.
მოკლედ ძაღლების მეშინოდა ბავშვები და ფობია მქონდა რატო არ ვიციო და სულ მამაჩემი მეჩხუბებოდა რომ გოგო რა დაგემართა ძაღლი გიკმეს მორჩებიო და მანქანა დაგარტყავს და მოკვდებიო მანქანას უარდებოდი კაიშედა იმიტომ რომ აი პატარა ბავშვი ხომ იყავს უცბად ძაღლს დავინახოთ გადავირბენდი გადასასვლელზე და მანქანას უარდებოდი ბავშვები თუ ბავშვის არა მა ბავშვი ვიყავი მაგ პატარა თავიშვილი მიყავდა და აი მე ძაღლის ბავშვი არა ნუ ძალიან შინა და ძაღლების ყოველთვის და ჩემა ქვა რატომ ხაც Facebook-ზე ერთხელ გადავწყვიტე ხო იცი რომ ფოტოებს რო დებ ნახე ფოტო და მომეწონა რომ აი მე რა საყვარელია რა მინდოდა ჩემა ქვა რა გადაწყვიტა რომ სიურპრიზი გამიკეთოს იმიტომ რომ დრო იხევთა ჩემი ქვა გიშდება ძაღლებსა და ცხოველებსა და იფიქრა რომ აი ახლა დრო არისო დუდიო და მანამდე მოგიყვები ისტორიას მე. მანამდე ანუ გიორგი მითხარ გეხვეწებიო ნიო რა ის ძახსო მოვიყვანო იცი რა საყვარელიო ლეკვი არისო კარლო ქვიაო. რა ქვიაო? კარლო. აი პატარა არისო ერთი თვის აი გაგიშდებიო და ვიფიქრე რომ კარგი დავძლევ. ჩავალო ეხლა მომიყვანეს და ამოვალო. ჩავიდა სადარბაზოში და კიდევ კარგი გავიხედე ასე თქო ჩუჭუტანაში. კარლო, არის კარნე კორსო და არის ამხევა. არ არსებობს. და მე აქედან შავი. მეოთხარი კორა გასაგებია ნებით ჩავალაგებ ეხლავე მეოთხარი შენ და კარლო მიცხოვრენ. ხა და ნუ ეს იცოდე ჩემი დამოკიდებულება და რახან დავდე ეს პატარა ძაღლის ფოტო იფიქრე რომ ავშენდიო, ძაღლები შეუყვარდა და მომიყვანა. აი ამხევა. ძაღლი ზუსტად ისეთი შავი წითელი ბანტი. ძალიან საყვარელიძე იყო ძალიან. Ну, ვიფიქრე რომ მეც ახლა მოდასაყოლილი, მეც ეს ბომყავს უკვე. დიახ. უკვე წარმოვიდგინე როგორ დავდებ ამის ფოტოებს Instagram-ზე, Facebook-ზე ყველგან უკვე რეაქციები გასაგებია, მაგრამ ჩანტაში პატარა არ, ჩანტაში ჩანტა. ხო, ანუ ახლა რა ხდება? ეს ფოტოს გადასაღებად კალათში როზის კარგია, მაგრამ ძირს უკვე მეშინია ფეხზე რომ ედება. მოვიფიქრე ტექნიკა. ბოტები ავიღე და დილით ხო არის რომ იღვიძებენ ჩუსხვები, თუ ყველა ნორმალური ადამიანი. მე ბოტებით დავდივარ, იმიტომ რომ სახშია დუდი. ინო ჩეიძე პერაკში და ბოტებით დუდის. ნუ ესე ვიარე სადღაც 5 თვე, 5 თვეში მივხვდი რომ ნუ დამცხა უკვე ზაფხული. არა, არა, გამორიცხული, იმიტომ რომ კიდევ და ზაღლი ფიქრობს რომ ვინ არის ეს გაგიშდა. გავიდა 5 თვე, მოკლედ დაცხა ძალიან დამცხავა. მოვიდა ზაფხული, უკვე დუდისაც მივეჩიე და გავიხადე, უკვე თიცვა, ეხლა ზვარდე. აჰა, შორიდან ეს კი, მაგრამ დამხმარე მყავს ხახსო ძიძებს ვიყავს. მე მყავს დამხმარები ზაღთან ურთიერთობაში და ეს დუდი რომ გონია რომ პატარა უნდა დარჩეს რა. გოგორკეკაბელი. ისდება, დღითი დღე ისდება და ისდება. უკვე ბოტი როც მეცოს აღარ მიშველი შეხება. ხება საყვარელი ეს. ნუ დუდი ძალიან გაიზარდა, მოკლედ არ აღმოჩნდა ეს ბო, აღმოჩნდა კაპომერანიელი, შპიცი, დიდი. და მე ბევრი ისტორია მქონდა, მე კვილები დაეჯხანა საწყალს და ნუ ეხლა დაეჯხანა თან კვილა დაერხვა. მე ავარიაში მოყვა, მაგრამ ეხლა გვაქვს ავარია. მაგრამ არა, არა, ეხლა იმართლა გადავლახე შიში და იმართლა მიყვარს როგორც ჩემი ოჯახის წევრი. გიშდები თუ ისე მართლა. კვილები მითხარი, რანაირად აკვილავე. აი სასწაული ვერ გავაკეთებ ისეთ თაკვილა აღმოჩნდა. ანუ თან წინ აქ ორი გრძელი გვერდებიდან ესე წამოვიდა, ნუ საწყალი და მეტეტები რო გაუკეთოთ არ გიგი. არ ვიცი, არ ვიცი, შენც ხო ყავს დაფნა? კი ბატონო, დიახ. აბა მოწევი. ას მე რა უნდა მოყვე ჩემ დაფნაზე, მე რო დავეთო გადაცემა ჩავარდება. აქინა გამომდინარე. ხედავ რაღაცებს აცნობს. სიმე. ა მეორე აბა. ყალი. ყალი ხო არა, წყლის მეშჩინია რა. ანუ ეს ვერ გაგაცი. ის მევდი რამე რო იყო წყალშიც რო ჩადგა და ზაღლი ერთად რო იყო არა, არა, წყლის ანუ ბავშვებიდან მეშინა მე ვფიქრობ, რომ ალბათ რაღაცა უფრო დაბადებიდან მაქვს ეს ფობია, იმიტომ რომ რო ვიბან ესე ვიბან, აი ეს. და აი აქ არ ჩამომივიდეს წყალი და ესე ბანაო. ზღვაში როგორ აღარ? არა, რა ზღვაში. მაქვს ბასეინი, გამოვდივარ ვესამებით და მივდივარ, აი არასდროს არ ვარ ჩასწორი, ძალიან მეშინი. ხო, რა, გადაიღო წვიმა. რო წვიმს და რო გეწეთება, არა? არა, ნუ რო წვიმს არა, მაგრამ აი რო ბანა ფანჯარა მაქვს მასში, საძინებელში ვაღე ფანჯარას კარსაც ვაღებ საძინებლის, ანუ ყველაფერი ღია და ეს ისე ფიფანო. ხა იგეთ აკეთება, აი იგეთ მდგომარეობა. მე ამ საუბარში
უკვე გამზადებული მაქვს ეს შანო ცხელია მიდი დადე მინო პირველი სიმღერა მე არ ვამბობ ტელევიზიით აი რომელიც შენ გახსოვს ბავშვობაში აი ისა ჩვენი ბაღი ვაღნარია ვაღნარი შეიძლება ტონალობა რა წკილი ზოგადო და სადიმღერე ეს ხო ამ დღეს ზღაპრისი ვნის საბაშო ბაღიზე იმზა ბაღში ხო რამაც გამოიწვია სერიოზული ასე ვთქვათ პოპულარობა თუ აი ყველაზე მეტი ასე ვთქვათ ნახვა თუ რაღაცა რას აუ უკვე დაიწყეს ხო რაც უკვე დაიწყეს ეხლა შენ მეუბნები, მე მაქვს იმდენი სიმღერა, სადაც ძალიან ბევრს იცინებ, ჩაწერილი რომ აქვს საერთოდ. იმიტომ რომ სანამ ამებს გავაკეთებდი, რაღაც ექსპერიმენტებს ვაკეთებდი. მაქვს ერთი რაღაც ისეთი აი ხაცნარი სიმღერა ჩა პატარა რო ვიყავი, ნუ სიმშვებოდი და მაგრამ აი ესეთი რაც ყველაზე მეტად მოეწონათ და არ მიყვარდა რა, სუფრა არ მიყვარდა ხოლმე ბავშვობაში. იმიტომ რომ აი ნათესავები ხარ ეს ნინო იმღერე და ირონდა დასკეთა რონდა იმ ვერ ვიტანდი ამას და ხო აი თა პატარა რო ხარ ვერაფერს რო ვერ ამბობ და აი არ გინდა სიმღერა, იმიტომ რომ ვერც ქეიბობ, ვერც გერძინება. გალადის მინისტრობის პერიოდში ენერგეტიკის დარგში ამხსენებლობა ისეთ მასშტაბებს მიაღწია, როგორიც საქართველოში 70-იანი წლების შემდეგ არ ყოფილა. 2012-2016 წლებში წინა 20 წელთან შედარებით 68%-ით გაიზარდა ენერგეტიკაში მოზიდული ინვესტიციების მოცულობა. 2004-2012 წლებში ექსპლუატაციაში შესული ელექტროსადგურების ჯამური სიმძლავრე 8 მეგავატი იყო. ბოლოს წელიწადში კი ეს მაჩვენებელი თითქმის 90-ჯერ გაიზარდა და 700 მეგავატს მიაღწია, რაც თბილისის, ქუთაისის, ბათუმის და რუსთავის ელექტროენერგიის ჯამური მოთხოვნილების ტოლფასი. აშენდა ქარის პირველი ელექტროსადგური. 2004-2012 წლებთან შედარებით 3-ჯერ გაიზარდა გაზიფიკაციის ნიური მაჩვენებელი. 2013 წლიდან გაზმომარაგების ქსელში 175,000-ზე მეტი ოჯახი ჩაერთო. განაცა 29 სოფელი, რომელთაც ელექტროენერგია არასოდეს მიეწოდებოდა. სადაც ახი კალაძე იქნება, იქ იქნება წარმატებაც. ნატურალური სონალსანელებლების კომპანია. თანამედროვე, ქართული, ტრადიციული, ნატურალური. ყვიანი ქალია დედაჩემი, იმიტომ რომ მან ისე კულა აერჩია. დალი ხილი. ბებოსლავაში. თქვენი კულინარიული ფანტაზიის შეუცვლელი ინგრედიენტი. მზადდება უახლესი ტექნოლოგიით საფუარის გარეშე. პირველი და ერთადერთი კომპანია, რომელმაც საქართველოში ქართული ზეთის წარმოება დაიწყო. სავაჭრო ნიშნით ქარვა. დედოფლის წყაროში არსებული საწარმო, მაღალხარისხიანი მზესუმზირის ზეთის წარმოების ობიექტია. კომპანია იყენებს ქართულ ნედლეულს, რომელიც ქართულ მიწაზეა მოყვანილი. ქარვა დამზადებულია საქართველოში. სმენა გაქვთ დაქვეითებული. სისერსმენის ცენტრი დაგეხმარებათ ამ პრობლემის გადაჭრაში. მობრძანდით ჩვენთან. აღმაშენებლის გამზირი 171. გაულამაზეთ დილა თქვენს პატარებს დიამერის მრავალფეროვანი სიროფებით და სოუსებით. ხილის კოქტეილი, მარწყვი, კარამელი და შოკოლადი. მოამზადეთ ფერადი და გემრიელი დესერტები მარტივად და გაახარეთ თქვენი ოჯახის წევრები. დიამერი თქვენი ოჯახის არჩევანია.
ბრაზილიის, ჰავაის და კოსტა-რიკის პლანტაციებში მოყვანილი და შეგროვებული საუკეთესო ყავის მარცვლები. თანამედროვე ტექნოლოგიებთან შერწყმული მოხალვის ძველი ტრადიცია. ჩვენ ვქმნით მსოფლიოში ყველასათვის ცნობილ იტალიური ყავის ნაზავს. Segafredo Zanetti's სურნელოვანი შემოთავაზება. ხსნადი ყავა Hillsprossi. გელვე წარმოგიდგენთ საუკეთესო ხარისხის საკონდიტრო ნაწარმსა და ტრადიციულ დესერტებს. გელვეს პროდუქცია გამოირჩევა განსაკუთრებული გემოთი და ყოველთვის იწვევს ღიმილს მაცახეზე, ვინც ძალიან გვიყვარს. გელვე აუცილებელია ყველა დიასახლისი სამზარეულოში. დამზადებულია პოლონეთში. ღვინო Fruits and Wine. ტკბილი. Subuki. კვეთრად გამოხატული ხილის არომატით. სასიამოვნო და ორიგინალური ნაირსახეობები შაქრის და ალკოჰოლის მცირე შემცველობით. ისიამოვნე და ეზიარე სხვებთან ერთად თავისუფლების ძვირფასუთებს. შეიძლება აქვია მასინები სხვადასხვა სახეობები სამბური კითხულობ ხომ რა თქვი ამას ნაფინიო ცოტა კიტრი კიტრიც დაადე აი ასე დია ყავის კაიკი რა პომიდორი მე დავადო და მოიტეხლა ეს თათი აი და დავაფარო თავი აუ რა გემრიელი ხე რა მაგრობა რა დააჭება ეს ხო დაპრესო ხო და მე კუჭიც დაპრესავს რა Серьёзно, цера мецун хлеба мелани. Чего тукера май ките франи. Это дикая фобия, фобия. Чего ради хар, розы букети. Шем шем огевало, с гори с букети. Чеми дарзи хар, розы букети. Шем шем огевало. ნინო, არ დავიჯერებ და ვერაფრით ვერ დავიჯერებ, რომ შენ არ წერ შენთვის სიმღერებს. კი, წერ, მაქვს ჩაწერილიც. აგვიდა ცეცხლი. კლიპიც მაქვს გადაღებული რამდენიმეზე. ნახეთ როგორი ბუთქונה და გემრიელი გამოვიდა შენ. უი, ეს როგორია? აი, ესეთი რაღაცა არის უშუალო და უცნაური. აჰა. სასმელთან დაკავშირებით. ყველაზე გემრიელი სასმელი შენთვის რა არის? წითელი ღვინო. ტკბილი, ტკბილი. კი. და ხაშმისალი? არა, არა. ხაშმისარდონი ღვინო თეთრი. ვატია. კამერები რო გამოერთვება, ყველაფერი იქნება. და თეთრი ქიძარაული. გიყვარს. კი. და არ შეიძლება მე ყველა ჩემს სტუმარს ვეკითხები ხოლმე ამას. კერძი სოფლიო გაქვს მოვლილი. რომელიც დაგიგემოვნებია და მე გითქვია რომ აი ეს რამ გამა სინჯა ეს რა იყო? კი, შეთაშორის დამართა მექსიკოზე. პარიზში წავედით მექსიკურ რესტორანში და იყო გემრიელესი და იცი ადამიანთა რომ მივედი. ჭაფე, ესე მეკვლა არ მინდოდა რომ დამთავრებულიყო ეს მომენტი. ანუ სულ მინდოდა რომ ვეჭაფე. ძალიან გემრიელი იყო და უცბა და ხო არის გავიდე 1 საათი ალბათ და რო აი აღარ შემეწოდა აი რო გავჩერდი სიხვდი და ძალიან სუნდაში ყავიყო ცხიმიანი და ხორცინისი იყო აი არ არ გიკითხავს არს მიკითხავს და არ დამთავრდა კარგად ეს ჩემი სტუმრობა
არ დამთავრდა მექსიკურ რესტორანში რატო წახვედი? რატო აი ქაური ქაური რაღაცა ფრანგულ კულინარიას არ ეცი პატრი? არ უკი, მაგრამ ეს გინდა გაგესწრაფო. კი. რა ფეხა რაღაცა აი ეგეთი რაღაცა კუსწნიანი დაგიგემოვნებია? აა არა. არც რა ფეხა. მე უფრო მეტი ემოცია. ეს ისტორიას ნაცვლად. აი აი. მე ჩემ ხარ წასული იყო ჰონკონგში. მირეკავს, ძიმე მარხვა და მე ვარ ბინახავ, ანუ არ მარხულობ. ზოგადად ვცდილობ რა, სუბუქად ვიყო ბოლო კვირა. მირეკავს ეს კაცი, რომ რაღაც ვერ ვარო კარგაცო. ხო და რა დაგემართავეთ კიდე? მერცხლის ბუდეში ვჭამეო, სუპიო და რაღაცა მე მგონია ვერა ვარ კარგად. მე ვთხარი ოჯახაშენებულო ამ ძიმე მარხვაში მეცხლის ბუდერ ვარ დაგეთ თავზე. მერცხლიანი არ არსებობს. ცუდად იქნები, აბა რა მოგივათქო. აი მე მერცხლის ბუდეში. ბუდეში და მერცხლის ბუდეში წუნიანი გეჭამიათ? მერცხლის ბუდეში. აა, კაი რაღაცა. კი, რაღაცა ჰონკონგში. გამომცხარპურში ჩვენ ახაც შეგვიძლია გავაკეთოთ ბინაწალი ისეთი სპონსორები. კი. ხო, ხო, მართლა. იქნება ხა ეგეთი ამბავი. აი არ ვიცი. ასევე ძალიან ძვირიანი არის ერთ-ერთი ყავა, ყავის მარცვლები, რომელსაც ჯერ პატარა ჯიშის მაიმუნები არიან, იმათ აჭმევენ. მერე ცურცო. მერე ისინი ხო ასე ვთქვა და აი მერე ხდება ამის მოხალვა, დიახ. არა, მე არ ცირასთან აცოცებდი. სამაგიეროდ აი აქ მე მაქვს ხავედი რიო გრანდის ნალექიანი უნალეკო სამი სახეობის აქ ზუსტად ეს როგორია ეს არის უნალეკო ყველაზე ძლიერი რძიანი ნაკლებად და საშუალოზეთ ლაიტი და საშუალო ასევე ნალექიანი ყავა და ზუსტად გეცოდინება რომ არც კატის მომაჟიური რაღაცა არც რაღაცა მაიმუნსა ზუსტად იცი რომ ყავა არის ზუსტად იცი რომ დალე უგემრიელეს აი ეს ყავას აი ეს სპონსორები მყავს მე გენაცოლე რა გავაკეთე. ესე იგი მე ისღა დამჩენი რომ უღრმესი მადლობა გითხრათ გოგოებო და ბიჭებო ნინო ძალიან დიდი მადლობა თემადელი პიკნიკისთვის. მადლობა თქვენ. ვფიქრობ რომ უგემრიელესი კერძები გამოგივიდა. ეხლა უმაგრესი სიმღერა თქვენ ჩვენ საყვარელო მეგობრებო აი ამ ბავშვებისაგან მე კი ისღა დამჩენი რომ სპონსორი საჩუქრები გადმოგცეთ ცუცეკვაცეკვით რა სხვანაირად კი არ გამოვა რა. წავიდა ესე იგი რა. ესე წამოვიდა. Thank you.